ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში დებატებისას პარლამენტის წევრებმა გიორგი ვოლსკიმ და ნიკა მელიამ ადმინისტრაციულ ხარჯებზე ისაუბრეს და ამასთან დაკავშირებით განსხვავებული მონაცემები დაასახელდა ორივე მხრიდან. ვოლსკი ამბობს, რომ 2012 წელთან შედარებით მინისტრების ხელფასები მნიშვნელოვნად არის შემცირებული, ასევე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით შემცირებულია მთლიანი ადმინისტრაციული ხარჯებიც. ამ განცხადების საპასუხოდ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნიკა მელიამ თქვა, რომ 685 მილიონი ლარით გვაქვს ადმინისტრაციული ხარჯი გაზრდილი, რაც ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება მოსული, წინა ხელისუფლების დროს კი შტატების რაოდენობა 101,000 იყო, 2018 წელს ეს რაოდენობა 116,000 ამბობს მელიამ. განცხადებების სიზუსტე Factcheck-მა გადაამოწმა და საფუძვლიანი ანალიზით წარმოადგინა. სწორედ ამ მიმოხილვით თათია ჩაფეჩაძე გვერდება ახლა სტუმართან ერთად ეთერში. თათია, დილამშვიდობისა. რომელი დეპუტატების მიერ მოყვანილი რიცხვები არის ჯამში სიმართლე? ხო, ცოტა შორიდან დავიწყოთ, მოდი და საფუძვლიანი ინფორმაცია მივაწოდოთ მაყურებელს. ადმინისტრაციული ხარჯების დროშის ცვლილების ტენდენციის ანალიზისთვის მიღებული არა ნომინალური, არამედ ფარდობითი მაჩვენებლების განხილვა მთლიან შიდა პროდუქტთან ან ბიუჯეტის ასიგნებებთან მიმართებით. ხარჯების ნომინალური მაჩვენებლის 7 წლიან პერიოდში შედარება კი არასწორია, ვინაიდან ამ პერიოდში ერთი მხრივ იზრდება ბიუჯეტის შემოსულობების და გადასახადების ნომინალური მაჩვენებლები, ხოლო მეორეს მხრივ არ არის ინფლაციის ფაქტორი გამორიცხული. ამრიგად გიორგი ვოლსკის მიდგომა ამ მიმართულებით სწორია, რადგანაც ხარჯების ფარდობით მაჩვენებლებზე საუბრობს, შესაბამისად ნიკა მელიას მიერ ნომინალური მაჩვენებლების შედარება ზუსტ სურათს არ იძლევა. უფრო დეტალურად კი რომ მივყვეთ, 2019 წელს ნაერთი ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების გეგმა 3,324,000 ლარია დაგეგმილი, რაც ამავე წლის საპროგნოზო მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით 7,4%-ია, ხოლო ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯებში 32,7%-იანი წილი უკავია. 2012 წელს ადმინისტრაციული ხარჯების ნომინალური მაჩვენებელი 2,500,000 ლარს შეადგენდა, რაც მშპ-ს 9,6% იყო, ხოლო მიმდინარე ხარჯების 38,5% შეადგენდა. ესე იგი 2012-2019 წლებში ნაერთი ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების ფარდობითი მაჩვენებლების შემცირებულია. კონკრეტულად ამ პერიოდში ადმინისტრაციული ხარჯების წილი მშპ-სთან 2,2 პუნქტით, ხოლო მიმდინარე ხარჯებთან მიმართებით 5,8 პუნქტით. მათ შორის შრომის ანაზღაურების შეფარდება მთლიან შიდა პროდუქტთან 0,7% პუნქტით, ხოლო საქონელი და მომსახურება 1,5 პუნქტით. მსგავსად ნაერთი ბიუჯეტისა სახელმწიფო ბიუჯეტის ადმინისტრაციულ ხარჯების ფარდობით მაჩვენებლებს კლების ტენდენცია ახასიათებს. 2019 წლის გეგმის მიხედვით ადმინისტრაციული ხარჯების ნომინალური მაჩვენებელი 2,688 მილიონზე ცოტა მეტ შეადგენს, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის საპროგნოზო მაჩვენებლის 6%-ია. ბიუჯეტის ეს ხარჯი 2012 წელს 2,400,000,400 ლარი იყო, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 8,1%-ია. ამრიგად 2012-2019 წლებში სახელმწიფო ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების წილი მთლიან შიდა პროდუქტთან 2,1% პუნქტით მცირდება. ასევე ამავე პერიოდში სახელმწიფო ბიუჯეტის შრომის ანაზღაურების ფარდობითი მაჩვენებელი 4%-დან 3,3%-მდე იკლებს, ხოლო საქონელი და მომსახურება კი 4,1%-დან 2,7%-მდე. აქვე გეტყვით, რომ ბოლო წლებში ნაერთი ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება ძირითადად სახელმწიფო ბიუჯეტში აღნიშნული ხარჯების შემცირებას უკავშირდება, ვინაიდან თვითმმართველი ერთეულების ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯების წილი მშპ-სთან 2012-2019 წლებში მხოლოდ 0,1 პუნქტით მცირდება, ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტის 2,1% პუნქტით. სახელმწიფო ბიუჯეტში ადმინისტრაციული ხარჯების ფარდობითი მაჩვენებლების არსებითი კლება 2017 წლიდან იწყება, როცა ეს მაჩვენებელი 0,8%-ით შემცირდა, ხოლო შემდეგ წლებში 0,6 და 0,4 პუნქტებით. 2007 წლის ნოემბერთან მინისტრის შრომის ანაზღაურება იყო 3,540 ლარამდე გაიზარდა. ამოდენობის სარგოს მინისტრები 2018 წლამდე იღებდნენ. ამავე პერიოდში მინისტრებს შეეძლოთ პრემიისა და დანამატების მიღებაც, რომლის ოდენობა 2013 წლამდე შეზღუდული არ იყო. 2011-2012 წლებში მინისტრების მიერ პრემია დანამატების სახით მიღებული შრომის ანაზღაურება საშუალოდ თანამდებობრივი სარგოს სახით მიღებული სტოლი იყო. 2013 წლის მარტში პრემიერ-მინისტრის ბრძანებით მინისტრების მუდმივი ყოველთვიური დანამატი 4,325 ლარით განისაზღვრა. შესაბამისად 2013 წელს მინისტრების მიერ მიღებული შრომის ანაზღაურება ყოველთვიურად 7,875 ლარს შეადგენდა. აღნიშნული დანამატების მოცულობა 2014 წლიდან 2,710 ლარამდე მცირდება. ამგვარად 2014-17 წლებში მინისტრების შრომის ანაზღაურების სახით 6,250 ლარს იღებდნენ.
როგორც გრაფიკებიდან დაინახავთ, ახლა 2014-2019 წლებში მინისტრების ყოველთვიური შრომის ანაზღაურება 6250 ლარს შეადგენს, რაც უფრო ნაკლებია, ვიდრე 2011-2013 წლებში არსებული ანაზღაურება. რაც შეეხება დასაქმებულთა რაოდენობას, 2012 წელს სახელმწიფო ბიუჯეტის მხრივ დაწესებულებებში მომუშავეთა რიცხოვნობა 103,000 პირი იყო, ხოლო 2019 წელს ბიუჯეტის გეგმით ეს მაჩვენებელი 112,100 ადამიანია. ამ პერიოდში სახელმწიფო ბიუჯეტში არსებული მაჩვენებლების მიხედვით მომუშავეთა რაოდენობა 9100-ით არის გაზრდილი, რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტის მხრივ დაწესებულებებში მომუშავეთა რიცხოვნობაში საჯარო მოხელეების რიცხვს 2012 წლიდან დღემდე 38,2%-დან 54,300-მდე გაიზარდა. ეს ზრდა ძირითადად კანონის საფუძველზე ამ პერიოდში შექმნილ სიპებ-თან არის დაკავშირებული. ეგნატე შამუგია, Factcheck-ის ანალიტიკოსი შემოგვიერთდება ახლა უკვე საქმე ინდილის ეთერში და მასთან ერთად გავაგრძელებთ ამ რიცხვებში გარკვევას და იმის გაგებას, ვინ იყო მტყუანი და ვინ მართალი, როცა განსხვავებულ რიცხვებს ასახელებდნენ. ეგნატე, მოგესალმები, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მეთოდოლოგია და გარკვეულწილად ის ინფორმაციები, რომელიც Factcheck-მა ანალიზში მოგვიყვანა, შევეცადეთ, რომ ჩვენ მაყურებელთათვის მიგვეწოდებინა. მაგრამ მოდი ახლა ცოტა უფრო მარტივად ავხსნათ, როგორ ითვლება, სწორად რა ითვლება და რომელი რიცხვი არის ზუსტი. გაიზარდა თუ შემცირდა ადმინისტრაციული რესურსი? მოგესალმებით პირველ რიგში. დასაწყისისთვის უნდა ვთქვათ, რომ ნომინალურ მაჩვენებელს უნდა განმარტოთ ნომინალურსა და რეალურ მაჩვენებელს შორის რა განსხვავებაა და მით უმეტეს, როცა განცხადება ეხება 7 წლიან პერიოდს, ეს ყველაფერი, ამ შემთხვევაში გიორგი ვოლსკის მიდგომა სწორედ იმიტომ არის სწორი, რომ ის ფარდობით მაჩვენებელს იღებს და არა ნიკა მელიას მსგავსად ნომინალურ მაჩვენებლებს. მსგავს ტიპის ანალიზი უნდა მოხდეს იმ მარტივი მიზეზით, რომ 7 წლის განმავლობაში დაახლოებით ფასების დონე გაიზარდა 20%-ით. ანუ თუ ჩვენ პირობითად რომელიმე საჯარო ადმინისტრაცია 7 წლის წინ მას რო ეფუნქციონირა და ამისთვის თუ სჭირდებოდა პირობითად რაღაც საკანცელარიო ნივთების რაღაც ქაღალდის სადღაც 10 შეკვრა ქაღალდს თუ პირობითად სჭირდებოდა 100 ლარი, მას უკვე 7 წლის შემდეგ სჭირდება 120 ლარზე უფრო მეტი. შესაბამისად, აქ ფასების ზრდის გამო მუდმივად იზრდება ეს ნომინალური მაჩვენებლები. ეს არ ნიშნავს, რომ დაუშვათ ეს პირდაპირ არ ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ უფრო მეტ ქაღალდს მოიხმარს ესა თუ ის ადმინისტრაცია ან უფრო მეტ სხვა სახის ადმინისტრაციულ ხარჯებს. სწორედ აქედან გამომდინარე, არ არის რა თქმა უნდა იდეალური საზომი, მაგრამ ნომინალურ მაჩვენებლებთან შედარებით აბსოლუტურად უკეთესი საზომია მთლიან ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტთან შეფარდება ან ბიუჯეტის მთლიან ხარჯებთან შეფარდება და ამ კუთხით ხედავთ, რომ 2012 წლის შემდეგ ეს ხარჯები ბიუჯეტის ადმინისტრაციული ხარჯები და ძირითადად სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე ცირდება და ამავდროულად ხედავთ შემდეგ ტენდენციას, რომ მაგალითად ბიუჯეტში ბოლო პერიოდში იზრდება ადმინისტრაციული ხარჯები და ამის პარალელურად იზრდება ბიუჯეტის კაპიტალური ხარჯები, რაც ინფრასტრუქტურულ ხარჯებთან არის დაკავშირებული უმეტესწილად. სწორედ აქედან გამომდინარე, გიორგი ვოლსკის განცხადება სრულად სიმართლეს შეესაბამებოდა და ნიკა მელიას განცხადება იყო მეტწილად მცდარი. ის ამავდროულად იმ ნომინალურ მაჩვენებლებში შეცდა, რაც თვითონ დაასახელა. ნომინალური მაჩვენებლების შედარება მინიმუმ არის მცდარი და 7 წლიან პერიოდში მით უმეტეს. 7 წლიან პერიოდში მით უმეტეს, ახლა უფრო ძველს თუ შეადარებ მით უმეტეს, ანუ 2 წლიან პერიოდში ან 3 წლიანშიც შეიძლება იყოს მცდარი. მაშინაც პრობლემა იქნებოდა იქ საერთოდ. რაც შეეხება მომუშავეთა რიცხოვნობას, კიდევ ერთი განცხადება იყო, რომ მომუშავეთა რიცხოვნობა გაზრდილია ადმინისტრაციულ მოწყობებში, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, რასაც ნიკა მელიას განცხადებაში თუმცა ხარჯების ნაწილში ვთქვათ შემცირებულია, მაგრამ მომუშავეთა რიცხოვნობა გაზრდილია, აი აქ რა ხდება? ეს მონაცემები რაც არის ჩვენ მიერ განხილული, სწორედ იმიტომ რომ განცხადებაც უშუალოდ ამას ეხებოდა, ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯავი დაწესებულებებში დასაქმებული პირები. ანუ ვინ იგულისხმება აქ? აქ იგულისხმება ცენტრალური აპარატი, სამინისტროების ცენტრალური აპარატი, მის სისტემაში შემავალი საჯარო სამართლის იურიდიული პირები, კანონის საფუძველზე შექმნილი საჯარო სამართლის იურიდიული პირები, პოლიცია, სასაზღვრო პოლიცია
პოლიცია, ასევე შედის პენტენციურ სისტემაში მომუშავე პირები და ასე შემდეგ, ანუ გარდა მასწავლებლებისა და ამ პერიოდში ანუ კი გაიზარდა 9000-ით კი გაიზარდა, მაგრამ ამასაც ჰქონდა გარკვეულწილად ობიექტური მიზეზები. თუ ჩავთვლით რაღაც პარლამენტის მიერ მიღებულ კანონს, რომელიც ითვალისწინებს საჯარო სამართლის იურიდიული პირის შექმნას, მსგავს მიზეზებს თუ ობიექტურ საფუძვლად ჩავთვლით და მე მგონი უნდა ჩავთვალოთ ამ შემთხვევაში ამ სტატიის ჭრილში სწორედ დიდწილად აქედან იყო ყველაფერი განპირობებული და არა ის, რომ სამინისტროს რომელიმე აპარატში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა ან ასე ეს თემა იქნება, როდესაც სულ საუბრობთ ოპტიმიზაციაზე, სამინისტროების შემცირებაზე, ხარჯების შემცირებაზე და ასე შემდეგ, როცა იქმნება თუნდაც კანონის საფუძველზე სიპები და ნაწილდება იქ ადამიანების რაოდენობა იზრდება გამუდმებით და შესაბამისად შრომითი ანაზღაურებაც მეც უფრო მეტი მოდის, რამდენად ჩდება ის პოლიტიკაში, სტატიასაც რომ გავცდეთ და ზოგადადაც ვისაუბროთ იმ ხარჯებზე, რასაც გვთავაზობდა წინა ხელისუფლება და რასაც უკვე არც ისე ახალი, მაგრამ ბოლომდე ხელისუფლება გვთავაზობს, რამდენად სწორია. მოდით მანამდე ვთქვათ, მთლიანად საჯარო სექტორი მოვიხილოთ. საჯარო სექტორი არ მოიცავს მხოლოდ ნაერთ ბიუჯეტში კონსოლიდირებულ ოპერაციებს. ანუ საჯარო სექტორია მათ შორის სახელმწიფო საწარმოები, საქართველოს რკინიგზა, საქართველოს ფოსტა, გაზისა და ნავთობის კორპორაცია, სადაც ანუ ამრავი ადამიანია დასაქმებული, ელექტროსისტემა და ასე შემდეგ. თუ ჩვენ მთლიანად საქსტატის მიერ სამუშაო ძალის გამოკვლევის შედეგად მიღებულ დასაქმების მაჩვენებლებს ავიღებთ, ჩვენ შეგვიძლია სამწუხაროდ 2018 წლის სექტორების მიხედვით ჯერ არ არის გამოქვეყნებული, თუმცა 2017 წელს წინა წლებთან შედარებით ვხედავდით, რომ დასაქმებულთა რაოდენობა იზრდებოდა. ჩვენ ამავდროულად ვხედავთ, რომ სამინისტროს აპარატებში და ასე შემდეგ არ იზრდება დასაქმების მაჩვენებლები და მთლიანად თუ საჯარო სექტორის დასაქმების მაჩვენებელი იზრდება, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ დასაქმებულთა რაოდენობა იზრდება ან ადგილობრივ თვითმმართველობებში, ან მათ მიერ დაფუძნებულ კერძო სამართლის იურიდიულ პირებში, ან სახელმწიფო საწარმოებში და სწორედ ამის ხარჯზე ხდება მთლიანად საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობის ზრდა. თუმცა ამავდროულად ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ასევე ვერ ვიტყვით, რომ მთლიანად საჯარო სექტორის ადმინისტრაციული ხარჯები მცირდება, იმიტომ რომ ჩვენთან სახელმწიფო ფინანსების სტატისტიკა სრულად არ მოიცავს საჯარო ფინანსებს და ის მოიცავს მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტს, ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტს, მხოლოდ ხარჯავ დაწესებულებებს და არა საბიუჯეტო ორგანიზაციებს. მაგალითად, არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაცია ხელისუფლებისადმი მუდმივად ბოლო რეკომენდაცია იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის, რომელიც მიგვითითებს, რომ ჩვენი საჯარო ფინანსების სტატისტიკის მიღმა რჩება ბევრი ისეთი ოპერაციები, რომელსაც საჯარო სექტორი ახორციელებს და ძირითადად მინიშნება არის ამ შემთხვევაში სიპები, მათ შორის გარკვეული კატეგორიის სიპები, აიპები და სახელმწიფო საწარმოები. ხო, მაგრამ ზოგიერთ სიპი თქოთ ამ შემთხვევაში ხო ბიუჯეტის თანხის ზოგიერთ სიპი არის შემოსავლიანი ასე. კი, თუმცა ის მიუხედავად იმისა, რომ მისი ფინანსური რესურსების გამტარი არ არის რომელიმე დონის ბიუჯეტი, ის რა თქმა უნდა სახელმწიფო საბიუჯეტო ორგანიზაციაა და შესაბამისად საჯარო ფინანსებს მართავს ის რა თქმა უნდა და არა კერძო ფინანსებს. კიდევ ერთი ნაწილი იყო სტატიაში იყო ეს ნაწილი ყოველ შემთხვევაში, რომ ჯარის და პოლიციის ხარჯები შედის საქმესო მომსახურებაში, ხო, თუ არ ვცდები ბიუჯეტის და ეს არ არის ასე ვთქვათ, მაინც და მაინც სწორი მიდგომა. ამაზეც იყო მე მგონი ერთ-ერთი რაღაც რეკომენდაცია და ამაზე გვისაუბრია, რომ წინა გადაცემებში ხო, ეს უნდა გამოიყოს რატომ მნიშვნელოვანია ის კომპონენტი, რომ საქონელი და მომსახურება ჩვენი შეფასებით, ანუ სრულად არ მოიცავს ადმინისტრაციულ ხარჯებს, იმიტომ რომ იქ შედის საზოგადოებრივი წესრიგის, ანუ პოლიციისა და თავდაცვის უნარიანობის, ანუ თავდაცვის ხარჯები, გარკვეული ტიპის ხარჯები, რომელიც მიგვაჩნია, რომ ნამდვილად არაა ადმინისტრაციული ხარჯი, თუმცა ამის გამოყოფას ჩვენ იმიტომ ვერ ვახერხებთ, რომ მაგალითად ფინანსთა სამინისტრო არ გვაწვდის ინფორმაციას არაერთი მცდელობისა
არ გვაწვდის ინფორმაციას იმის შესახებ, რომ აი საქონელი და მომსახურების მუხლი უფრო ჩაშლილი, უფრო დაბალი თანრიგებით მოგვაწოდოს და ჩვენც ობიექტურად ამ თავდაცვისა და საზოგადოებრივი წესრიგის ხარჯების ნაწილი გამოვყოთ და ამის მიხედვით დავითვალოთ რეალურად ეს ხარჯები, ანუ მათ შორის ხშირად ძალიან ადრე თქვენთან ეთერში ფინანსთა მინისტრის მოადგილესაც გააჩნდა იგივე პრეტენზია ჩვენს მიმართ, თუმცა ჩვენს გაგვაჩნია მათი უწყების მიმართ ის პრეტენზია, რომ ყოველი ესეთი მსგავსი განცხადების გადამოწმებისას განცხადებით მივმართავთ, ეგ ინფორმაცია საჯაროა რა თქმა უნდა და ფინანსთა სამინისტრო სამწუხაროდ არ გვაწვდის და ჩვენც იძულებული ვართ, რომ ესეთი აგრეგირებული მაჩვენებლით დავითვალოთ ხოლმე. თუმცა არც თუ ისე დიდი კომპონენტი გააჩნია თუ მთლიანად თავდაცვის ხარჯებს გადავხედავთ ან ასე შემდეგ, ანუ ზრდის თვალსაზრისით. თუმცა თუ გავთავაზებთ 7 წელი არის ახლა აქ სხვაობა, იყო რაღაცა პერიოდები, როცა ხელფასების ზრდასთან მქონდა საქმე და შეიძლება რომ ეს კიდევ ანუ ცალკე გამოთხოვის გარეშე ვერაფრით ვერ განსაზღვრავთ, რა წილი შეიძლება იკავოს ამ ხარჯებში თვლიან თანხმობა აქედან. ზოგადად რამდენად სწორად გვაქვს ადმინისტრაციული ხარჯები ის თანხები რაც არის გამოყოფილი თუნდაც მშპ-სთან მიმართებით, რამდენად მცირეა ან დიდია ან საშუალოდ ჯდება თუ არა თქვათ რაღაცა ჩვენი ეკონომიკის განვითარების პროცენტულ განაწილებაში რა წილი უჭირავს, მოკლედ აქ გვჭირდება თუ არა ამხელა აპარატი. ზოგადად ჩვენ თლიანად თუ ავიღებთ ეს მიმდინარე ხარჯებს ან სახელმწიფო ზომას თუ რაღაც განვითარებული ეკონომიკის ქვეყნებთან შედარებით, მაგალითად OECD-ის ქვეყნების საშუალოსთან მიმართებაში ან რეგიონში გაგვაჩნია საკმაოდ დაბალი, თუმცა ეს ვერ იქნება იმისთვის კარგი ინდიკატორი ვთქვათ ადმინისტრაციული ხარჯები მაღალია ან საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა მაღალია დაბალი, ამისთვის საინტერესოა ვნახოთ შემდეგი რაღაცა, რომ ჩვენთან საჯარო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა, ანუ მთლიანი დასაქმების 16.7%-ია და მაშინ როცა მთლიანად მთავრობის ზომა არის მთავრობის მთლიანი ხარჯები მშპ-სთან მიმართებაში არის 29%. თუ ზუსტად მახსოვს, მაგალითად არიან პორტუგალია მიმდინარე ხარჯებში მთლიანად მთავრობის ხარჯები არის მშპ-ს 29%. თუ ზუსტად მახსოვს, პორტუგალია ევროპის ქვეყნებიდან, პორტუგალია, ესტონეთი, ლიტვა, ლატვია, იქ რა თქმა უნდა მთავრობის ზომა უფრო მაღალია, მაგრამ ამ მთავრობის ზომაში იგულისხმება მთავრობის გადასახდელები, ანუ რაღაც სამთავრობო პროგრამები. ამ სამთავრობო პროგრამების განხორციელებაში უფრო ნაკლები ადამიანური რესურსია გამოყენებული, ვიდრე საქართველოში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ელექტრონული მთავრობა და მსგავსი ელექტრონული, ანუ მთავრობის მიერ მიწოდებული სერვისების გაციფრულება და ასე შემდეგ ამ ქვეყნებში უფრო მაღალია და შესაბამისად ეს იწვევს უფრო ნაკლებ ადმინისტრაციულ ხარჯებს და შესაბამისად სერვისის ზრდას და სერვისადმი ყველასთვის თანაბრად ხელმისაწვდომობას უფრო აუმჯობესებს, ვიდრე ის შემთხვევები, როდესაც ჩვენ დავუშვათ მაგალითად ამაზე ლაპარაკი ვინმე სახლში გაშვებაზე, სამინისტრო შემცირებაზე ან სიბზე, მაშინვე ხდება ხოლმე რაღაცა ერთგვარი აჟიოტაჟი საზოგადოებაში. დასაქმების წილში საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცენტი უკავია საკმაოდ მაღალი არის საქართველოში საჯარო სექტორში. და ფარდობითად ვთქვათ, ერთი საჯარო მოხელე რამდენ მოქალაქეს ემსახურება, ესეც იზომება ხოლმე, ასე ვთქვათ, საჯარო მოხელეების და არ მახსოვს. ხო, არა, ზუსტად ციფრი არც მე არ მახსოვს, ხა თქვენ ესტონეთი მოიყვანეთ მაგათ პორტუგალია, ის ქვეყნები ბევრი რამით გვისწრებენ კიდე. კი, რა თქმა უნდა, გვისწრებენ, მაგრამ ჩვენც შესაბამისად, ანუ ჩვენ ახალი რაღაცის შექმნა არ გვიწევს, ანუ ჩვენ შეგვიძლია სხვა ქვეყანაში უკვე პრაქტიკაში, ანუ კარგი პრაქტიკა გამოვიყოთ თუნდაც იმ ელექტრონული მთავრობის თვალსაზრისით და დავნერგოთ და ეს ბევრად უფრო ხარისხსაც გააუმჯობესებს და ასე შემდეგ. ჩვენთან საჯარო ადმინისტრაციებში დავუშვათ, ხდება რომ რაღაც კანცელარიაში არიან ძალიან ბევრი ადამიანები, ანუ განცხადებას დღესაც ხელითაც ვარეგისტრირებ და ამისთვის ძალიან ბევრი რესურსი შეიძლება ვხარჯავდეს თუ ჭავდეს. მადლობა დიდი ეგნატე სტუმრობისთვის. დარწმუნებული ვარ სხვა დროსაც ბევრი საინტერესო თემით გავაგრძელებთ საუბარს.
Factcheck-ის ანალიზი ყოველთვის საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ასეთი განცხადებები ვინც იყვნენ, ასევე მინდა რომ აღვნიშნო მთავარი გმირები გიორგი ვოლსკი და ნიკა მელიამ სამწუხაროდ უარი განაცხადეს დღევანდელ სტუმრობაზე, თუმცა იმეც ვიქონიათ სხვა დროს რესპონდენტებთან ერთად უფრო საინტერესო. სწორი განცხადება იყო და რატო განაცხადა? ვოლსკი დაკავებული იყო და ნიკა მელია სამწუხაროდ არა, იმედია სხვა დროს მოგცემს შეძლებობა რომ უკვე რესპონდენტებთან ერთად გავშალოთ თემა.